რუსთავის მერია 2026 წლის ინფრასტრუქტურულ პროექტებს სემეკის მონაწილეობით კომუნალურ კომპანიებთან ერთად განიხილავს. რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე კომუნალურ მომსახურებაზე პასუხისმგებელ კომპანიებს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარესთან დავით ნარმანიასთან ერთად შეხვდა. შეხვედრაზე 2026 წლის საინვესტიციო პროექტები განიხილეს და მუნიციპალიტეტს და კომუნალურ კომპანიებს შორის კოორდინაციული მუშაობის გეგმები დასახეს. მნიშვნელოვანია განსაკუთრებით წყალმომარაგების კუთხით გაგრძელდეს სამუშაოები და ასევე ყველა იმ პროექტის ფარგლებში მათი ჩართულობით კიდევ უფრო ეფექტიანად და ვადებში შევასრულოთ ის პროექტები, რომელსაც დავიგეგმებით 2026 წელს. პროექტების განხორციელება გულისხმობს ზუსტად იმას, რომ გამოიცვალოს მიწისქვეშა კომუნიკაციები და შემდეგ მუნიციპალიტეტმა მოაწესრიგოს მიწისზედა ინფრასტრუქტურა. ამისთვის შესაბამისი პროექტები დამტკიცებული აქვს და საინვესტიციო გეგმებში აქვს შესაბამისი რესურსები კომუნალურ კომპანიებს.